საღამოს ღამის 11:30-დან იწყება და 2 საათი ვართ ხოლმე ეთერში. მე წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარს, ბატონი კობა ქარჩავა, რუსეთის მოქალაქე, რომელსაც რუსეთში მოსკოვში, რომელიც გახლავთ რუსეთის მოძრაობა სახალხო დიპლომატიის ერთ-ერთი დამფუძნებელი და საქართველოში მას აქვს არასამთავრობო თავმჯდომარე ბრძანდება სამართლიანი საქართველოს. თუ არ ვცდები. კობა, ბატონო კობა, კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება სამშობლოში და მე მესმის რა თემაზე გსურთ რომ ჩვენ ვისაუბროთ. რა თქმა უნდა, ეს შეეხება საქართველოს და რუსეთის ურთიერთობებს, რომელიც რაღაც ჰაერშია, იცით, გამოკიდებული. მხოლოდ დეკლარირების დონეზე ხდება განცხადება ახალი ხელისუფლების მხრიდან, რომ რუსეთთან უნდა დაალაგდეს ურთიერთობა. ბატონი ზურაბავაშიძეა ჩართული ამ პროცესში, თუმცა მე როგორც მოქალაქეს და როგორც ჟურნალისტ მიმაჩნია, რომ ამ პროცესში პირველი პირებიც უნდა იყვნენ ჩართული და ალბათ ფიქრობენ ამაზე აქაც და კრემლშიც, რომ უნდა მოხდეს შეხვედრა. მაგრამ მანამდე სახალხო დიპლომატია ეს არის ის აუცილებელი, რამაც უნდა გამოგვიყვანოს ამ ჩიხიდან. არა და ჩიხია არა, ალბათ დამეთანხმებით რაღაც ამ ურთიერთობებში. იგივე სახალხო დიპლომატიის დონეზე. თუ თქვენ არ მიგაჩნიათ ესე. კელბატონ ნინო, დიდი მადლობა მოწვევისათვის. მე ძალზე მოხარული ვარ, რომ მე მომეცა საშუალება და ალბათ მე ხვდები და ვხედავ, რომ ობიექტივი მართლაც ხო სახალხო ტელევიზია, აი ნამდვილად ეხლა სოსოს უსმენდი და მე ამაყება, რომ ჩვენ ქართველები ვართ ესეთი პირდაპირი და მართალი ხალხი. რასაც თქვენ ბრძანეთ, ეს სრული ჭეშმარიტებაა ჩვენთვის, ქართველებისათვის, განსაკუთრებით რუსეთში მცხოვრები ქართველებისათვის პირველი საზრუნავი ეს არის ერის მთლიანობა. რა თქმა უნდა, ყველასთვის ეს არის ტკივნეული საკითხი, მაგრამ ჩვენ დაუშვათ ახლა რომ ვიყუროთ და უყუროთ ურთიერთობებს, რომ როდის ჩვენ წერილს მივიტან შვეიცარიის საელჩოში, შვეიცარიის საელჩო გადასცემს რუსეთიდან ასე იაროს, ჩვენ ასე შევრჩებით, ალბათ 15, 20 და 30 წელიწადი ეს საკითხი ასე დარჩება ღიად. რა თქმა უნდა, ბატონი ეს კაი იდეა უკაცრავად გაწყვეტინებთ. ანუ რას ამბობთ, რომ რუსეთის საელჩო უნდა აღსდგეს? არა, მე არ ვამბობ რუსეთის საელჩო არ უნდა აღსდგეს, მაგრამ არა, მე მინდა ასეთი ანალიზი გავაკეთო. რა თქმა უნდა, ესეც თავისებური პროტესტია, როდესაც ჩვენი საელჩო იქ არ მუშაობს, მაგრამ მოდით რეალურად შევხედოთ სიტუაციას. დღეს რუსეთში რეალურად ცხოვრობს ის საშუალო ფენა ქართველების, რომლებიც გაიკრიფენ საქართველოსდან 90-იანი წლების დასაწყისში, როდესაც საქართველოში დაკანონდა უკანონობა. დღეს საქართველოში საერთოდ არ არის საშუალო ფენა და წარმოიდგინეთ, აქედან წავიდა მაშინ იმ დროს ყველაზე უნიჭიერესი ქართველები, რომლებსაც უნდათ თვით რეალიზება, მათ შორის მეც და მათ მოახდინეს რეალიზება რუსეთში. დღეს ისინი ემსახურებიან რუსეთის ეკონომიკას, ყველა არიან შეძლებულები, ნორმალურად ცხოვრობენ და წარმოგვიდგენია თუმცა ძალზე ბევრი ადამიანი, რომელიც არა მხოლოდ 90-იანი წლების დასაწყისში, არამედ შემდგომ აი ამ რეპრესირებული დროის წავიდნენ და ისინი ზოგი არ არის წარმატებული. არა, მე მინდა მათ უწევთ შრომა, არა ადამიანური შრომა, რომ იქიდან შეინახონ. მე მინდა გითხრათ, რომ მაინც ეხლა მე ჩამოვედი საქართველოში, მე რასაც უყურებ, აქ ხალხი როგორ შრომობს და ისინი თავიანთი შრომის საზღაურს იმდენს, რაც ეკუთვნის ვერ იღებენ და დღეს სერიოზული ბატონო კობა მეც დამანახეთ. ეგ არის არა, მე რასაც ხედავ, მაინც აქ დასაქმებულია საბიუჯეტო სექტორში არის 350,000 კაცი დასაქმებული და კერძო და მცირე ბიზნესში 350,000. ეს 700,000 ადამიანი ინახავს მთელ საქართველოს და რადგანაც ლაპარაკია რუსეთის სოციალურად დაუცველი და ჩვენ სანამ აქ შემოვიდოდით, ალბათ დამეთანხმებით, პატარა ბავშვები, რომლებიც ესე მათხოვრობენ ქუჩებში, სულ პატარა 6-7 წლის, 10 წლის ბავშვები და ითხოვენ ხურდებს, ისე რომ
გასაგებია, მაგრამ უჭირს ამ ხრივ მე მინდა ასეთი რაღაც ანალიზი გავაკეთო. დღეს რუსეთში მცხოვრები ქართველები სერიოზული დონორები არიან ქართული ეკონომიკის. თითქმის 70 მილიონი დოლარი ყოველთვიურად შემოდის. ეს დახმარება, მათი გამოგზავნილი, ეს დიდ როლს თამაშობს საქართველოს ეკონომიკაში და დღეს, როდესაც რუსეთში საელჩო არ არის, საკონსულო, აი აბსურდული სასაცილო სიტუაცია დღეს მოსკოვის ცენტრში არსებობს თითქოს ესე ბჭყალებში ქართული საკონსულო, რომელიც გათიშულია წყლით, ელექტროენერგიით, არა, გაყიდულია. შენობა არის გაყიდული, იქ მოხდა ისეთი გაუგებრობები, რომ დღეს თანამშრომლებს საბუთები მიაქვს სახში, იქ ბეჭდავენ და მოაქვს. ვინ გაყიდა ეს შენობა? ეს გაყიდა ეს შევარდნაძის პერიოდიდან მოდის, გაიყიდა სააკაშვილის პერიოდში და უნდა გადაიყვანათ, ეს ხალხი უნდა გადაიყვანათ კომფორტაბელურ სხვა შენობაში და დღეს საუბედუროდ ასეთ სიტუაციაში. საუბედუროდ ასეთ სიტუაციაში აღმოჩნდა დღეს საქართველოს ყველაზე ელიტური შენობა, ძველ არბაძე იყო მზიური ერქვა, ეს იყო ნამდვილი ქართული სახე, იქ რომ მიდიოდი, გეამაყებოდა, იქ გრძნობდი ნამდვილ ქართველობას, ეს შენობაც გაიყიდა თავის დროზე 20 მილიონ დოლარად, ესეც და ვინ არის? ეს პერიოდიც ვინ არის? ეს პერიოდიც იყო, აი რევოლუციის შემდგომი პერიოდი იყო, რომ გაიყიდა და გაიყიდა, ვინ აიღო ეს 20 იყიდეს უცხოელებმა, სხვა იყიდა და გაყიდეს ქართველებმა. და ვინ გაყიდა? გაყიდა ქართულმა მთავრობამ, ხელისუფლებამ. ეს ეკუთვნოდა ხელისუფლების ბალანსზე. ისე რომ ქართული დიპლომატები რუსეთში არა, მოსკოვში არიან დარჩენილი? ეხლა დღეს დაუშვათ როგორც ესეთი საკუთარი შენობა, ეს შენობა გააჩნია, რომელიც არის საელჩო, ყოფილი საელჩო, რომელიც დღეს დაკეტილია და მუშაობს 1-2 ადამიანი და საერთოდ დღეს საყრდენი არის ქართულთა კავშირი, ესე დიასპორის ოფისი და მეტი საყრდენი და მე მინდა აქ მომიყვანე ესეთი და აი ამ დროს, აი მე მინდა ქართულ ხასიათზე ხაზი გაუსვა. როდესაც ასე დროს, ხო, როდესაც თითქოს არაფერი არ არსებობდა, აი რა არის ქართული ძლიერი, გამოჩნდა ადამიანთა ჯგუფი, აი ისეთი სიტუაციები იყო, რომ აი ქართველები იგრძალებოდნენ ისევ რუსეთის ცივ მიწაზე და ამ დროს გამოჩნდა პატრიოტთა ჯგუფი, მე მინდა ხაზი გაუსვა და მათ შექმნეს საზოგადოებრივი კლუბი კოლხა და ამ კლუბში ხდებოდა ადამიანთა ნებაყოფლობითი გაერთიანებით დახმარება ყველა გაჭირვებული ადამიანის იქ აირჩიეს ავტორიტეტული ქართველი ელგუჯა კანთარია, იქ გამოჩნდა ჩემი თაობის ლიდერი მამუკა ბოკუჩავა, კიდე გამოჩნდა ლიდერი ვაჟა სიორდია, ესე იგი ადამიანები, რომლებმაც თავიანთ თავზე იტვირთეს და ფაქტიურად ეს ადამიანები გამოდგნენ უფლება სახალხო უფლება დამცველები, ესე იგი ადამიანები, რომლებიც თავიანთი ინიციატივით ეხმარებოდნენ და მე მინდა იქ გარდაცვლილ იცით რა ხდებოდა თუ წინათ ქართველები ცოტა არეულები იყვნენ დღეს ქართული ეკლესია ყოველ კვირა დღეს ეს ხდება ცენტრი ქართული საზოგადოებრივი თავშეყრის იქნებებიან ქართველები მიდის მსჯელობა მიდის ანალიზი და ამ სამ ადამიანმა თუმცა ის ვიყავი მე ერთ-ერთ კვირა დღეს ამ ეკლესიაში და იქ ვერ ვნახე ასეთი თაფლობა თორე ალბათ იცით იქ არის დიდი ლამაზი პარკი წინ ხო აი ეს ხალხი რო შედის რელიგიურად თავიანთ უფლის წინაშე ვალს იხდიან მე რადგანაც პოლიტიზირებული არ იყოს აი წინა პარკში იკრიბება თითქმის ერთი 50-100 ადამიანი მიდის მსჯელობა ეს ქართული ჯაბაასი და ამ განსაკუთრებით ეს მე მეამაყება რომ ამ ადამიანებმა ისევლე საქართველოს აღუზარდეს აი მაგალითად მამუკა ბოკუჩავა მე რომ ამბობ შვილი ყავს ფრანც ბოკუჩავა ერთ-ერთი წარმატებული მრავალი ენის მფლობელი პატრის ლუმუმბას უნივერსიტეტის წამყვანი სტუდენტი იყო დაამთავრა დღეს არის წამყვანი სპეციალისტი და არის ყველაზე ძლიერი ფრანც ბოკუჩავა ესეთი ფრანც სახელი და ვიცი მაგრამ რა ხო და მეორე აი რომ ამბობ ელგუჯა კანთარია გოგო გახდა ცნობილი რა ქვია გოგოს ნინო და აი არის ნამდვილი ქართველი სახე ხო დაამთავრა ყველაზე ელიტური სამსახიობო ინსტიტუტი მოსკოვის და არის წარმატებული და აი ვაჟასაც და მე მინდა აი მე ამას ხას რატო უსვამ მე ამითი აქცენტს ვაკეთებ რომ
არავითარი ხიდი ჩაშლილი არ არის თვით ჩვენს ერთ შორის რაც იყო ერთობა ის ერთობა შენარჩუნებულია ჩვენსა და თქვენ შორის ხო არა საერთოდ აი ხო ამბობენ რომ რაღაცნაირად წინა ხელისუფლების პერიოდში რუსეთში მცხოვრები ქართველები კაკი народное тело ხო რუსებს არ კარგი გამოთქვა ხო თითქოს სხვა უცხო სხეული წარმომადგენლები იყვნენ და რაღაცნაირად აი მეც მერიდებოდა მეც არავითარი პრობლემა არ მქონდა ჩამოსვლის მაგრამ ეს იმ ხელისუფლებას და ბუნებრივია ის ერთი ორგანიზმი ვართ ჩვენ და დღეს ჩვენ რომ ლაპარაკობთ სახალხო დიპლომატიაზე ჩვენ უკვე კონკრეტულად მე მაგალითად ჩამოვიტანი კონკრეტულად ხელმოწერილი რუსეთში არის ყველაზე უძლიერესი არასამთავრობო კოალიცია ამას ქვია za pravdu ხო ესეთი ორგანიზაცია ეს არის ნამდვილი დემოკრატიული აზროვნების მქონე ორგანიზაციათა ერთობა რომლებიც სხვათა შორის ბევრი მათგანი მონაწილეობდა მიტინგზე თავის დროზე 2007-8 წელს როდესაც ქართველებს რუსეთიდან ესე ძალიან უდიერად ეპრობოდნენ მათ ჩაისვეს მაიკები და ეწერა ია გრუზინ აი ეს ხალხი უკვე იმ დონემდე გაიზარდნენ და დღეს უკვე რუსეთში ხვდებიან რომ ავტორიტარული რეჟიმის გამტკიცება რუსეთისთვის იმდენად მომგებიანი არაა და ეს რეჟიმი მტკიცდება თქვენ ნუ არა რა თქმა უნდა რეჟიმი მტკიცდება მაგრამ თვითონ პუტინის ხაზიც უკვე აშკარად მოჩანს რომ უკვე დემოკრატიული სეგმენტის მოაზროვნე ხალხის მიმართ უკვე კეთილგანწყობას ირჩევს მე მინდა აგრეთვე ხაზი გაუსვა რომ თვითონ რუსეთი ეს არის უზარმაზარი ქვეყანა არის ერთი ხელმძღვანელი პრეზიდენტი მის გარშემო არიან ნაციონალები არიან რეაქციონერები არიან დემოკრატები დაუშვათ კუდრინი და მისი ჯგუფი ეს აშკარა დემოკრატიული ღვთისმსწავლელი პროხოროვი ხო ესეთი ცნობილი წინა მილიარდელი და ეხლა უკვე პოლიტიკოსი და ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვიმუშაოთ ამ ხალხთან ხო დემოკრატებთან ჩვენ მაქსიმალურად ჩვენი ქულები უნდა დავიწეროთ ჩვენ მაქსიმალურად ხაზი უნდა გაუსვათ ჩვენ ქვეყნის ერთიანობას რა თქმა უნდა ეხლა გენერლები ცდილობენ თავიანთი რეაქციული საქციერი და ალბათ მათ უფლება რომ ისემ ხვალ გადმოწევენ საზღვარს თბილისზე დააყენებენ მაგრამ აი ორ რაღაცაზე ვისაუბროთ ხა ძალიან მნიშვნელოვან საკითხს შეეხეთ ჯერ ერთი ბატონო კობა როგორ ფიქრობთ როდესაც გენერლებს აქვს დამოუკიდებლად ასეთი ქმედების უფლება მიცემული ხა თქვენ მართლა გჯერათ და კიდათ მეც დამარწმუნოთ რომ აი ეს გენერალიტეტი თავისით აკეთებთ ამას და რუსეთის ხელისუფლება და კრემლი საქმის კურსში არ არის იმიტომ ნუ ეს ძალიან ძნელი დასაჯერებელია ეს ერთი ანუ იქ არის პრობლემა მე სახალხო დიპლომატიას არ ვეხები რუსეთში არის პრობლემა კონკრეტულად რომ ამას ქართველები ნუ ვერ მოვტყუდებით და თუ რუსეთში ესეთი ცუდი სიტუაცია რომ გენერლებს რაც უნდა იმას აკეთებენ და არ იცი ამის შესახებ არ იციან კრემლში მაშინ დაღუპულა ეს ქვეყანა ეს ერთი და მეორე საქართველოსაც პრობლემა აქვს და რა ეხლა ვიაგებ მე როგორც უყურებ სანამ საქართველო ყოველგვარ იცით რა არის რაღაც არაპოპულარულია ქართულ ხელისუფლებაში საკუთარი სახელმწიფოს ინტერესების წინა პლანზე წამოწევა რატომღაც აი მე წინა ბატონ სოსოსთან საუბარშიც აღვნიშნე რომ ჩემთვის იყო შოკის მომგვრელი როდესაც საქართველოს სახელმწიფომ ელემენტარული გადაწყვეტილება ვერ მიიღო ვერ გადაწყვიტა დამოუკიდებლად გაენადგურებინა თუ არა ეს ალბათ სახსენებელი 18000 ფაილი და ჰამერბერგს დაეკითხა ესე იგი როგორ მოვიქცეთო საქართველოშიც პრობლემაა იცით არ არის აი ეს მკვეთრად გამოხატული სახელმწიფოებრივი ინტერესები სირცხვილად მიიჩნევა საქართველოში ჩვენ აუცილებლად უნდა გავიტვა ესე იგი რამე როგორ წყალი რომ მოგწურდება უნდა ვკითხოთ ამერიკას ევროკავშირს ევროპას რომ შეიძლება წყალი დავალეინო ჩვენ ქართულ ხალხს მათ წყურიან აი რაღაც ესეთი შთაბეჭდილება მრჩება მე აი ეს ორი პრობლემა სერიოზულად ამუხრუჭებს რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებს არ ძალზე ბევრ რაღაცას ამუხრუჭებს მაგრამ აი კონკრეტულად და ჩვენ ახლა როდესაც საუბრობთ რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებზე სახალხო დიპლომატიაზე ურთიერთობების აღდგენაზე ქვეცნობიერად რა თქმა უნდა ჩვენ ვფიქრობთ ტერიტორიების დაბრუნებაზე ქალბატონო ნინო თქვენ სწორი ბრძანდებით მე მინდა გითხრათ ერთი ჩემი აზრით როდესაც დღეს ლაპარაკობენ რომ საქართველოს არ გააჩნია ნავთობი არ გააჩნია გაზი
ჩვენ გაგვაჩნია ყველაზე დიდი სიმდიდრე, ეს ტერიტორია. არის ჩვენი ადგილმდებარეობა. რა თქმა უნდა, გეოპოლიტიკა. ჩვენი ადგილმდებარეობა ეს 100 მილიარდზე უფრო ძლიერია. ეს არის ევროპისა და აზიის შესაერთებელი წერტილი და ეს ადგილი არის იმდენად მსოფლიო პოლიტიკაში ღირებული, ასეთი მსოფლიო პოლიტიკის კარტაზე სულ არის 2, 3 თუ 5 ადგილი და მე მინდა გითხრათ, სანამ ქართულ პოლიტიკაში არ გაჩნდება ახალი რეალური ქართული სიტყვა, ქართული წონადი სახელი, არც რუსეთი, მოდით რეალურად შევხედოთ რა ხდება საქართველოში. საქართველოში არის რამოდენიმე ქვეყანა, რომელთა ინტერესები იკვეთება, ხო? ეს არის თურქეთი არიან ძალიან, თურქები ძალიან დაინტერესებული არიან საქართველოს ადგილმდებარეობით. არც მარა ირანი, აზერბაიჯანი, სომხეთი, რუსეთი, ევროკავშირი. აზერბაიჯანზე სომხეთი. არა, მაინც, არა, რადგანაც აქ არის დასავლეთი, ხო, აღმოსავლეთი და შუაში რუსეთი. და რუსეთი, არა, მე ვამბობ, თქვენ გლობალური, კი, თქვენ გლობალურად, მაგრამ იმ აზერბაიჯანსაც აქვს ინტერესი. ნუ მოდით ახლა დღეს რეალურად შევხედოთ ინტერესი რა აზერბაიჯანის. თქმა უნდა ჩვენცა გვაქვს და ასე ხო, შემდეგ, გასაგებია. ჩვენ აი ამ სიტუაციაში ვართ ახლა ეხლა როგორ წარმოიდგინეთ, რომ ირანი, თურქეთი, ხო, რუსეთი, დასავლეთი. ხო, ისე რომ მოარგო ქვეყნის ინტერესები, რომ ყველასთვის იყოს მესაღები, ხო? მაშინ რა ხდება? ესე იგი, ჩვენ უნდა გამოვძებნოთ ისეთი ახალი ფორმა, ეს არის ახალი ქართული პოლიტიკა, რომელიც მოერგება ყველას, მოერგება რუსეთს, მოერგება ამერიკას, მოერგება ევროპას, მოერგება ირანს და აი მაშინ ეს ახლა არის აი ძალიან უტოპიური არა, რატო არა? როგორ უნდა დაბალანსდეს ეს ინტერესები ჩვენს აი მე გეტყვით, აი მე ძალზე მომეწონა ბატონ დავით არხამოურავის ესეთი მსჯელობა, ხო? მე უსმენდი, მან შეადარა ეს სიტუაცია ისრაელს, ხო? და მან თქვა, რომ ეს ქვეყანა უკვე წლობით თავის ინტერესს იცავს, აქვს თავისი პოლიტიკა და ამ პოლიტიკიდან გამომდინარე, უკვე ის არც უკვე დღეს ზეწოლა მიდის ამერიკიდან, რომ რაღაც გარკვეული ნაბიჯები გადადგას ამერიკის სასარგებლოდ და არა ის თავის პოლიტიკას ატარებს. ანუ კი არ უნდა მოარგოს მაშინ ალბათ კი არ უნდა მოარგოს პირიქით ქართული ინტერესი უნდა მოერგოს სხვა სახელმწიფოთა ინტერესები. ამ შემთხვევაში მე თქვენ გეთანხმებით და სხვათა შორის ძალზე კარგი ანალიზი ქონდა ბატონ დავით არხამოურავს და ეხლა წარმოიდგინეთ ელემენტარულად საქართველოს ქართველთა ქვეყანა რო დაუძახოთ ალბათ დაგვბომბავენ. მაგასაც კი არ გვაპატიებენ და რატომ? იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ მიჩვეული რომ ჩვენი სახელმწიფოებრივი ინტერესი იყოს ყველაზე მთავარი და ყველასთვის. აქედან უნდა იწყებოდეს მსჯელობა და არა იქიდან, რა უნდა რუსეთს, რა უნდა თურქეთს, რა უნდა ირანს თუ რა უნდა ამერიკას და ევროპას. მათის უნდა აი ეს ინტერესების თანხმედრა უნდა მოხდეს, მაგრამ რთულია ეს, იმიტომ რომ ამას ნება უნდა. ამას პოლიტიკური კურსი უნდა და ხედავთ თქვენ დღეს საქართველოში აი მე მინდა გითხრათ ერთი რაღაცა, ხო? აი პოლიტიკა ეს ძალზე რთული პროფესიაა და ამიტომაცაა, ხო? აი დაუშვათ ეს ერთეულების ხვედრია, ხო? გახდნენ პოლიტიკოსები და საქართველოში ჩვენ თუ დინამიკას გადავხედავთ, ბოლო 20 წლის განმავლობაში ერთი და იგივე სახეები ტრიალებენ. აი მე დღესაც მინდა ვთქვა, რომ დაუშვათ აი თუ დღეს ტელევიზორს ჩართავ, თითქმის ყველა ცნობილი არხები სულ ერთ და იგივე არასამთავრობო, სულ ერთ და იგივე ექსპერტები, თუ დაუშვათ ხდება ვიღაც ექსპერტი და ერთ და იგივე აი საქართველოში სანამ არ მოხდება რეალური ახალი სახეების დაფასება, იმ სახეების დაფასება, რომლებიც თავიანთი ანალიტიკით, სიძლიერით და ახალი პოლიტიკური ხედვით აი ასეთი სახეები უამრავია, ასეთი ობიექტივის კარი მათთვის ღიაა. მაგრამ როგორ გითხრათ, ძველი სახეების და ახალი სახეების უნდა შევსება მოხდეს.